ეს ევროპაში აღინიშნება 112-ის დღე და ჩვენც რა თქმა უნდა როგორც დიდი ევროპული ოჯახის განუყოფელი ნაწილი უერთდებით ამ დღის აღნიშვნას. ბოლოდროინდელი ზარების სტატისტიკიდან გამომდინარე საკმაოდ მაღალი ნდობა აქვს მოპოვებული ამ სამსახურს ჩვენ მოსახლეობაში და იგი გახდა ჩვენი თანამოქალაქეების შეიძლება ითქვას განუყოფელი დღის წესრიგის ნაწილი. ჩვენი უმთავრესი მიზანი გახლავთ სერვისების განვითარება, რათა თითოეულმა მოქალაქემ ყისიერად მიიღოს დახმარება და ყოველთვის სატელეფონო ნომერი 112 იყოს შეუფერხებლად ხელმისაწვდომი თითოეული მოქალაქისათვის.